დანარჩენი დანარჩენი ახალ კონსულმასა და მის სტატუსს აკეთებთ და სანამ რომ მივიდება დასწეს ისეთი პასუხი რომ ის იყოს უკმაო არ დარჩეს რა ჩვენა ბაკონტროლო დარბაზი მაშინ ეწყობა საფრთხეში ფერების ჩემთვის დიდი პასუხისგებლობა უხელმძღვანელო ისე სტრუქტურას, რომლის გამართული ფუნქციონირება სახელმწიფოებრივი მნიშვნელობისაა. ჩვენ უახლოვეს პერიოდში დაგეგმილი გვაქვს განვახორციელოთ ისეთი პროექტები, რომლის შედეგადაც 112-ის დეპარტამენტი კიდევ უფრო მოქნილი და ეფექტური გახდება და ოპერატიულობის ხარისხი გაუტოლდება ევროპის წამყვან ქვეყნებს.